უკვე ძალიან დიდი ხანია რაც ტელევიზორი არ ჩამერთავს, იმ მოტივის გამო რომ ჩემთვის საინტერესო არ გადის არაფერი და საერთოდ ну ჩემ ტოლები ახალგაზრდები აღარ უყურებენ ტელევიზორს. ალბათ იმიტომ რომ ტელევიზიამ თვითონ შეიქმნა ამ სეგმენტზე ხელი რა, ანუ აღარ გადის უბრალოდ ისეთი გადაცემები რომლებიც შეიძლება ჩვენი კატეგორიის ადამიანებს მოეწონოთ. არის რაღაც რამდენიმე ფორმულა იპოვეს რომელიც ამართლებს და ნუ მოიპოვებს რეიტინგს და იმას უკვე აღარავინ არ ცდება რაღაც იმის შოუ ამის შოუ რაღაც ასე შემდეგ რაღაც ხალხს მაყურებელს მიიზიდავს და შემდეგ უკვე აღარც ჭირდება სხვა ტიპის ადამიანების მიზიდვა ხო? ანუ თან თუ დამაინტერესებს მაინც იგივე ზუსტად რასაც თავადო ტელევიზორი შემიძლია ვიპოვო კომპიუტერში ხო? ნებისმიერი სატელევიზიო არ შეგიძლია ნახო ინტერნეტში და თან რამდენიმე უკეთეს გასართო ფუნქციასაც მოიცავს კომპიუტერი ასე რომ ანუ ვერ ხედავთ საერთოდ ტელევიზორის გამოყენების. კომპიუტერს აქვს ერთი კიდევ ძალიან კარგი რაღაც რომ გარდა იმისა რომ შენ თვითონ გადმოგცემენ რაღაცას შენ შეგიძლია სხვებს გაუზია რომ ანუ ინტერაქციული არის უფრო ხო დაჟლები და თუ არ მოხდენს არც ერთი არხი მაგალითად შემდეგ ტელევიზორი უნდა გათიშო. ანუ კომპიუტერში შენ თვითონ ხნი იმას შემდეგ შენ ერთობი და თან ბევრად უფრო ფართო არის ამის არჩევანი რა. ნუ კონტაქტით დაწყებული მუსიკა, იგივე ტელევიზია, ფილმები შეგიძლია შენ თვითონ აჩვენო სხვებს და სხვებისგან ნახო შენ. დღევანდელ საქართველოში ჩემი არის მედიის ძალიან დიდი პრობლემა არის და მათ შორის ეს არის ის რომ არ არის არანაირი კრეატივი. ანუ ყოველთვის გვანან ერთმანეთს გადაცემები, ყოველთვის ჟურნალისტები აკეთებენ, აგრძელებენ ძველ საქმეს და არ აკეთებენ ახალს. აი მაგალითად ის რომ ერთნაირი ტიპის გადაცემები არის ყოველ სამთავრობო ტელევიზიაზე, არის პროფილის სტილის ბევრი გადაცემა და დღის შოუ არის ყოველ არხზე თითქმის. ეს ალბათ იმის პრობლემა არის, რომ ჩვენთან ჟურნალისტიკის განათლების პრობლემაა თუ თვითონ თაობის, მაგრამ ეს სერიოზული პრობლემაა და მის მოგვარებას ალბათ ჭირდება წლები. არ არის სიტყვის თავისუფლება, ანუ ასე რა ვთქვა, იზღუდება ადამ, ანუ რათა ვუყურებ, მაქვს ისეთ შეგრძნება, რომ მე მატყუებენ და გადაკეთებულ ინფორმაციას მაწვდიან. ვერ გძნობ იმას, რომ ჟურნალისტი იმ ინფორმაციას მაწვდის, რაც თვითონ ჯერა. ანუ ძალიან შეზღუდული სფერო არის დღევანდელ საქართველოში ტელესივრცე. სამწუხაროდ დღესდღეობით მე ვერ ვხედავ იმ ადამიანებს, ვინც შეიძლება შეცვალონ ეს ჟურნალისტები, გარდა ძალიან პატარებისა, რომლებსაც ჯერ არ აქვთ იმის საშუალება, რომ ტელევიზიაში გამოვიდნენ. ტელევიზიის გავლენა საზოგადოებაზე არის საკმაოდ დიდი, როგორც გემოვნების ჩამოყალიბებაზე, ასევე სხვადასხვა რაღაცებზე კიდევ. თუმცა მე მგონია, რომ არის მეორე ფაქტორიც დიდი, რამდენად მაღალი მოთხოვნებიც აქვს საზოგადოებას, იმდენად მაღალ მოთხოვნებს მეორე პასუხობს ჟურნალისტიკა და პირიქით და საერთოდ მგონია, რომ ეს არის რეაქცია, შეგვცევათ ჯაჭური, ანუ სად იწყება ზუსტად ის რა დონის ჟურნალისტიკა არის ქვეყანაში, მე მგონია, რომ არ ვიცი ეს იცის თუ არა, ეგრეთ წოდებული დაბალ მოთხოვნები, რასაც თქვენ ხოთ ყვითელი ამებით დაინტერესება და ასე შემდეგ, მაშინ ამ მოთხოვნას პასუხობს ჟურნალისტიკა და ზოგადად ტელევიზიები იმისთვის, რომ ისინი იყვნენ პოპულარულები. და მათ გადაცემებს ხალხმა უყურეს. ის რომ კომერციული ტელევიზიები ყიდიანო დაბალი დონის პროდუქტს და მხოლოდ ყვითელ ამბებს და გადაცემებს, რომლებიც იდეაში არ უნდა აკმაყოფილებდეს ნორმალური ტელევიზიების კრიტერიუმებს, ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ ეს პროდუქტი იყიდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ხალხი ამას უყურებს. მაგრამ რა თქმა უნდა, გადამეტებულია მხოლოდ ხალხზე გადაბრალება ამის, რომ ხალხი რადგან უყურებს, დაკვეთა გვაქვს ხალხის და ამიტომ ვაკეთებთ ასეთ გადაცემებს. ეს არ არის მართალი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რა ინტერესებს ხალხს, უნდა არსებობდეს გადაცემები, რომლებიც რეალურად რაღაცას ემსახურებიან. ეს გემოვნების ჩამოყალიბება იქნებოდ განათლება რაღაცას, მაგალითად, არ ვიცი, მუსიკას, რაღაც ლიტერატურას, გადაცემები, რომლებიც რაღაცას ასწავლის ადამიანებს, იმიტომ რომ ტელევიზია ჯერჯერობით რჩება მასმედიის, ანუ როგორც ტელევიზია ჯერჯერობით რჩება ძალიან დიდ საშუალებად იმისა, რომ ხალხი მას ჯერ კიდევ უყურებს და არ არის ყველა ინტერნეტთან დაკავშირებული და ყველას თვით განათლების შესაძლებლობა არ აქვს და ისინი ტელევიზორს უყურებენ და თუ ტელევიზიაში მუდმივად ნაგავი, მაშინ ვერსად ვერიპავის ადამიანი გზას, რომ ის გაიზარდოს, განვითარდეს და ქონდეს ჩამოუყალიბდეს რაღაც შეხედულებები.